სამედიცინო კომპანია ვიევიტას ხელმძღვანელი დაკავებული. Არსებული ინფორმაციით მამუკა ჩიპჩიური და ვიევიტა დიალიზის სახელმწიფო პროგრამაში იყო ჩართული. Прокуратура ჩიპჩიურს ფულის გათეთრებასა და ორგანიზებულ კორუფციულ სქემაში მონაწილეობას დებს ბრალად. დანაშაული დამტკიცების შემთხვევაში 9-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Დაკავების ფაქტი უკვე დაადასტურა ჯანდაცვის მინისტრმა ძიება კი კონტროლის პალატის დასკვნის საფუძველზე დაიწყო. Прокуратурис განცხადება ჩვენი ჟურნალისტი თიკა ანდღულაძე უსმენდა და თიკა ისაუბრებს ამ საქმის დეტალებზე. Თიკა, რა კორუფციულ სქემაზეა საუბარი და ბრალდებულმა თუ აღიარა დანაშაული? Diaz spetsoperatsiis shedegat dakavebuli kompaniya Viavitas khelmzghvanelebma uke aghiares da moqnan im skemis shesakheb tu rogor akhortselebnen korruptsiul garigebas frangul kompaniastan ertat rogor shemokondat sakartveloshi dialezi momkhmareblebisatvis da rogor autsies khelonurat fasitsamlebs chven mtavar prokuraturashi gadmoktses es chvenebebi movisminet aseve mtavar prokuratoris gamomdzieblis ganchadeba romelis tsqveba tu rogor moaghdines am sakmis gakhsna da chven akhla shegvidle movisminot გამოძიები დადგენილია, რომ ბატონ ჩივჩეურს ფარული გარიგება ჰქონდა კომპანია პრეზენიუსის ვიცე-პრეზიდენტთან და პოსტსაბჭოთა ქვეყნებთან ურთიერთობის მენეჯერთან. მათი ხელშეწყობით ეგრეთ წოდებული ატკატი ირიცხებოდა გერმანულ საბანკო ანგარიშებზე და მას ოფიციალურ დოკუმენტებში საკომისიო ეწოდებოდა. სინამდვილეში ეს იყო შავი ფულის გათეთრების საკმაოდ აპრობირებული სქემა, რის შედეგადაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი 2 ბილიონი ლარი დაილეკა ვიავიტას დამფუძნებლების კერძო საბანკო ანგარიშებს. ჩამოქონდა შესაბამისი მასალები გერმანიიდან, სადაც ფიქსირდებოდა ხელოვნურად გაზრდილი ფასები. აღნიშნული წლების განმავლობაში შესაბამისი მასალების ღირებულება დაახლოებით 15 მილიონ ლარამდე გადარიცხული არის გერმანიაში, საიდანაც ეგრეთ წოდებული ადგატის სახით ჩვენს მიერ გერმანიაში გახსნილ ანგარიშებზე ჩვენ გამოგვირიცხა 2 მილიონ ლარამდე. მომავალ წლის ბიუჯეტი 20 მილიონზე მეტი ლარი იყო მობილიზებული იმისთვის, რომ შევძლოთ იმ ყველა ადამიანის დახმარება, მაგრამ კიდე ერთხელ ვიძახი, უნდა დავეხმაროთ ადამიანებს და არ უნდა იყოს გარკვეული სქემები, მათ შორის შუამავლების დახმარებით შექმნილი, როდესაც ეს თანხა კონკრეტული ადამიანების გამდიდრებას ხმარდება და არა მოქალაქეების ჯანმრთელობას და მათ მხარდაჭერას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმედი მაქვს, რომ ეს კონტროლი კიდევ უფრო გაძლიერდება და განსაკუთრებული მადლობა სამართალდამცავ ორგანოებს იმისათვის, რომ მოგვახერხეს და ჩვენთან ერთად დამყარდება წესრიგი უკვე სფეროშიც. კომპანია ვიავიტა წარმოადგენს თირკმის ქრონიკული უკმარისობის დაავადებულთა მომსახურების ცენტრს. მას ორი ოფისი აქვს საქართველოში, ერთი თბილისში და ერთი ბათუმში. როგორც გაირკვა, სახელმწიფო ბიუჯეტიდან კომპანია ვიავიტას დიალიზის ჩამოსატანად თითო პაციენტზე ყოველთვიურად ერიცხებოდა 90 ლარი. მოგვიანებით კი ვიავიტამ ჯანდაცვის სამინისტრო შეუთვალა, რომ მედიკამენტის ფასმა აიწია და ის 100 ლარს მოითხოვდა უკვე. ხელოვნურად გაზრდილი ფასებზე ეჭვი გაჩნდა და ამის შემდეგ ჩატარდა გამოძიება და დადგინდა, რომ თითო პაციენტზე ესეთ 80 ლარი უნდა გადაეხადათ სახელმწიფოს თანხის და დათვლის შემდეგ კი გაირკვა, რომ საერთო ჯამში ბიუჯეტს დაახლოებით 14 მილიონი ლარის ზარალი მიადგა. ჩვენ ჩავატარეთ აუდიტი ჰემოდიალიზის პროგრამის, დიალიზის პროგრამის. შესაბამისად, დანაშაულის ნიშნების შემცველი ინფორმაცია გადაუზავნეს ამათა დამზარალებულს, ხოლო რაც შეეხება უშუალოდ აუდიტორულ დასკვნას. პროგრამის ღირებულება, სეანსის ღირებულება, რომელიც პროგრამით არის დადგენილი 100 ლარი, დადგენილია უსაფუძვლო. მას არ აქვს რაიმე განგარიშება კალკულაცია. რამაც განაპირობა საბიუჯეტო სახსრების უკონტროლო დადგენება და არამიზნებრივად ხარჯვა. აუდიტის დასკვნით, ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებით დადგენილი დიალიზის სეანსის ღირებულება არ უნდა აჭარბებდეს 80 ლარს. შესაბამისად, მოქმედ ფასად ამ ჩვენს მიერ დადგენილ ფასს შორის 40 ლარია სხვაობა. ჯამურად ფასს შორის სხვაობა სახელმწიფო ბიუჯეტს მიაყენა 14 მილიონი ლარი 2007-2010 წლებში. აი ასეთი სქემით მოქმედებდნენ დამნაშავეები. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში კი მათ 9-დან 11 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. მადლობა თიკა, თიკა ანდღულაძე საუბრობდა პროკურატურიდან.